სახალხო დამცველის ოფისში ეთნიკურ უმცირესობათა და რელიგიათა საბჭოების წარმომადგენლებთან შეხვედრა გაიმართა. გიორგი ტუღუში სახალხო დამცველთან არსებულ საბჭოებს პირველად შეხვდა, რომელიც ძირითადად გაცნობით ხასიათს ატარებდა. რელიგიათა და ეთნიკურ უმცირესობათა საბჭოებზე განიხილება ყველა ის პრობლემა და ინიციატივა, რომელიც საქართველოში მაცხოვრებელ ეთნიკურ უმცირესობებს აწუხებს, რათა საზოგადოებაში მათი სრული ინტეგრაცია მოხდეს. შეხვედრას ყოფილი სახალხო დამცველი სუზარ სუბარიც ესწრებოდა, რომელმაც საბჭოების მუშაობა დადებითად შეაფასა და გიორგი ტუღუშს რელიგიურ და ეთნიკურ უმცირესობებთან მუშაობაში წარმატებები უსურვა. არის ბევრი საკითხი, რომელიც ამ საბჭოს მიერ იქნა შესწავლილი, განხილული, არის არაერთი რეკომენდაცია ამ საბჭოების მიერ გაკეთებული. ნაწილი არის შესრულებული, მაგრამ ძალიან ბევრია ჯერ კიდევ დარჩენილი, რაც არის გასაკეთებელი. გვაქვს რიგი რეგიონები, სადაც აბსოლუტურ მომოსახლეობა უმრავლეს, ჩვენ ქალაქებისაც არის ეს სახელმწიფო ენა, უკვე თავისთავად ხედავთ რამ ხელა პრობლემაა, ხო, როდესაც ჯავახეთის მოსახლეობის უმრავლესობა ვერ ლაპარაკობს ქართულ ენაზე, როდესაც ქვემო ქართლის მოსახლეობის უმრავლესობა ვერ ლაპარაკობს ქართულ ენაზე, ეს ნიშნავს, რომ ისინი სრულფასონად ვერ ერთვებიან სახელმწიფოს მართვაში. ომბუდსმენის ინსტიტუტში დაარსებული რელიგიური საბჭო ღებულებს აქტიური იმას მონაწილეობას იმაში, რომ ყველა კონფესიური და ეთნიკური წარმომადგენლები აქ სათავიანთი საჭირბოროდ საკითხებს წვეთავენ.